გამარჯობათ. თაფლიანი ჩარჩოები რო გამოვწურეთ, დავადგით, ამოვასუფთავებინეთ ფუტკარს და ნახეთ უკვე უჯრედები როგორ გაუსუფთავებია. ეხლა ვიღებთ, წავიღებთ სახლში და შევინახავთ მომავალ წლისთვის. აი ნახეთ ეხლა ამაზე ზევიდან აქვს ძალიან მცირე პროპოლისი, რომელიც ყველაზე სუფთაა და ყველაზე კარგი. ამ პროპოლისს ვაცლი, ვასუფთავებ ამასაც, პროპოლისაც ვაცლი და მოგართმევთ თუ გნებავთ. უებარი წამალია ესა, ნატურალური ანტიბიოტიკი კუჭის ტკივილისთვის. რა ვიცი, ყველაფერს ვიყენებთ ფუტკრისას, რასაც გვიმზადებს ფუტკარი. ჩავალაგებთ ამას საკუჭნაოში და წავიღებთ სოფელში, თაფლის ოთახში, შევინახავთ მომავალ წლისთვის. ეს არის ჩვენი საფუტკრე ალაზნის პირას. ჩავდოთ მანქანაში. დღეისთვის ეს არის უკვე 32 ნასტავკა სათაფლე ჩარჩოებით სავსე, რაც მოხსენით. თვითონ ნასტავკაში არის 11 სათაფლე ჩარჩო. აბა დროებით გემშვიდობებით. გამოიწერეთ ჩემი არხი, მოიწონეთ და გაუზიარეთ მეგობრებს. დიდი მადლობა ამისთვის.